მოსწავლეებში შრომითი უნარების განვითარების მიზნით განათლების სამინისტროს საჯარო სკოლებისა და პროფესიული სასწავლებლების ჩართულობით ახალ პროექტს ახორციელებს. სამინისტროს აღნიშნულ პროექტში ზესტაფონის 4 საჯარო სკოლა მონაწილეობს. სპექტრის გადამღებმა ჯგუფმა ნომერ 7 სკოლაში მიმდინარე პირველადი სამედიცინო დახმარების შესახებ სიმულაცია და შესაბამისი ვიდეო რგოლის ჩვენება დააფიქსირა. მოსწავლეების შრომითი უნარების განვითარების ქვეპროგრამა გარდა 7 სკოლისა მეორე, მე6 და კლდეეთის საჯარო სკოლებში სამედიცინო კოლეჯ ფანასკერტელთან თანამშრომლობით უკვე მესამე კვირაა მიმდინარეობს. აღნიშნული პროექტი არის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივით, რომელშიდაც ჩართული არის პროფესიული სასწავლებლები საჯარო სკოლებთან ერთად, მათ გააფორმეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს მოსწავლეებში შრომითი უნარების განვითარებას. ამ ეტაპზე ზესტაფონის მუნიციპალიტეტის 4 საჯარო სკოლაში მიმდინარეობს ეს პროექტი, გახლავთ მე7 საჯარო, ქალაქ ზესტაფონის მეორე საჯარო, მე6 საჯარო და კლდეეთის საჯარო სკოლები, სადაც ამ ეტაპზე წარმატებულად ხორციელდება ეს პროექტი. პროფესიული სასწავლებლის მოდულია პირველადი სამედიცინო გადაუდებელი დახმარება, რომელიც მოსწავლეებმა უნდა შეისწავლონ, შეარჩიონ და ამავე დროს შეარჩიონ მათთვის სასურველი პროფესია. მე7 საჯარო სკოლის საბაზო საფეხურის მოსწავლეთა კომბინირებულმა 20 ბავშვით დაკომპლექტებულმა ჯგუფმა გულის არაპირდაპირი მასაჟი, მოტეხილობების გადახვევა და სასუნთქი გზების გახსნა ჩაბერვის პროცესი პროექტის კოორდინატორის და ბიოლოგიის მასწავლებლის დახმარებით ჩაატარეს. მათი შეფასებით აღნიშნული გაკვეთილების საჭირო და აუცილებელია. მიღებული ცოდნა კი დაზარალებული ადამიანის დასახმარებლად გამოადგებათ. ჩვენი დღევანდელი კურსი არის პირველადი სამედიცინო დახმარება ტრავმების შემთხვევაში. მოსწავლეები ძალიან დიდი ინტერესით არიან ჩართული ამ პროექტში. ვსწავლობთ სხვადასხვა დახმარებას, თუ როგორ შეიძლება გაუმკლავდეთ და აღმოვაჩინოთ პირველადი სამედიცინო დახმარება. ძალიან დიდია ინტერესი და მოთხოვნილება ამ გაკვეთილებზე დასწრებასთან დაკავშირებით. და როცა ეს პროექტი დამთავრდება, ფიქრობ, რომ ახალ პროექტში მივიღოთ მონაწილეობა, ნუ მსგავს პროექტებში და სადაც კიდე უფრო მეტი მოსწავლე ჩაერთვება. ჩვენ გვიტარდება შრომითი უნარების გაკვეთილები, რომლის შესახებაც არის პირველადი დახმარება, რომლიდანაც ძალიან ბევრი რამ შევისწავლე მე და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ყოველ გაკვეთილზე ახალ-ახალი და სულ საინტერესო მასალები შემოაქვთ, რომელიც ძალიან საინტერესოა და რა ვიცი, მე მაგალითად ძალიან გამომადგება და ძალიან დავინტერესდი ამ სფეროთი. დღევანდელი გაკვეთილი ეხებოდა მოტეხილობას. ჩვენ ბინტები გქონდა ძალიან ბევრი და სხვადასხვა ჭრილობებს ვახვდით და ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობ ჩვენ ასეთი გაკვეთილებით, რადგან როდესაც დავინახავთ ადამიანს, რომელიც არის დაზარალებული, ჩვენ დავეხმარებით მას. პროექტი ორთვიანია და ის 15 მარტს უნდა დასრულდეს. იგი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს, მასში საჯარო სკოლები, სახელმწიფო პროფესიული და კერძო სასწავლებლებიც არიან ჩართულნი.